ბუნების მიბა ძვა. ამიტომ ამა თუ იმ ცეკვის გასაღები თვით ბუნებაში უნდა ვეძიოთ. თი შვილთა ცეკვა. ჩავჩოხიანი ვაჟების პირქუშიე. გმირული სული, კვეთრი მოძრაობა და ცეცხლოვანი გამოხედვა. გოგონების თეთრი, ქათქატა კაბები, ქართული ჯვრებითა და ორნამენტებით მოქარგული, ჟღრიალა აქსესუარები. თვალწინ გვაშლება მთის ცხოვრების ყოფა. გზნობთ რითმს, როგორც პირველს უთქვა სატეხილი მთებისა და ჭალებისა.